და ესო სროლას ამთავრებს, აი ამას დააწვევით, გადატენილი ჩემო პისტოლეტით დააწვევით და ახალ მჭიდს რო გავუკეთებ თავისი ტენის. სამი ზნეები აქვს, აი ესეთი. აი ავწიე. ანუ მექანიკური სამი ზნეც უყენია და გახედეთ ამაში, რავი, თუ ჩანს შიგნით წითელი წერტილი. ანუ უყენია ამაზე რო თქვა რომ თქვათ გადასარევი რაღაცა უყენია, არა, მაგრამ ამას ქვია კალიმატორული სამიზნე. ეს არანაირი ოპტიკა არ არის, სწრაფ დამიზნებისთვის, აი რაღაცა ამოხდა ხოპა და ესწოლეთ. მახარებს კიდე აი ესეთი რაღაცა. უკან გადასატენი ორი ხიალით მოკიდებთ. აი სასიამოვნოა, კაია. მე პატრონემ, ანუ აი ამის გარდაო, აი ამის გარდა ყველაფერი მოყვაო რა, რო ვიყიდეო. ფასი არ უთქვამს, მაგრამ რკინაც ისეთი კაი რაღაცისგან არის და დაფარული, რომ აი რა გითხრათ რა.